მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში საქართველოს დედაქალაქის მცხეთიდან თბილისში გადმოტანა გადაწყვიტა წმინდა ვახტანგ გორგასალმა. მისმა ვაჟმა დაჩინმა მეექვსე საუკუნის დასაწყისში სიცრულეში მოიყვანა მამის განზრახვა. თბილისში, ძველ ქართულად თბილისში, დედაქალაქის გადმოტანა უპირველეს ყოვლისა განპირობებული იყო სამხედრო სტრატეგიული მიზეზებით. თბილისი ერთობ დაცულია ბუნებრივი ზღუდეებით. კერძოდ სამხრეთიდან მას იფარავდა თრიალეთის ქედის განშტოებები. იქ სადაც დღეს რუსთავის გზატკეცილია, თრიალეთის ქედი მტკვრამდე ჩადიოდა. აქ ქედი მხოლოდ მეოცე საუკუნის 40-იან წლებში გაჭრეს და გზა გაიყვანეს. დასავლეთით თბილისს იცავდა სოლოლაკის ხევი, თაწმინდის ფერდობი, ნიაღვრის ხევი, ვარაზის ხევი, საბურთალოს ჭაობები და ისევ და ისევ თრიალეთის ქედის განშტოებები, რომელთა გაჭრის შედეგადაც გაჩნდა თანამედროვე გაგარინის ქუჩა, თამარ მეფის გამზირი და მტკვრის მარჯვენა სანაპირო. მარცხენა მხრიდან თბილისს მტკიცე ზღუდად ერტყა მდინარე მტკვარი. ჯერ კიდევ მეოთხე საუკუნეში აშენდა ეგრეთ წოდებული კალა, იგივე ნარიყალა, შურის ციხე, ხოლო მეექვსე საუკუნის დასაწყისისთვის ჩამოყალიბდა თბილისის ციხესიმაგრეთა ერთიანი სისტემა. ნარიყალას კედელი ჩამოუყვებოდა თანამედროვე დადიანის, პუშკინისა და ბარათაშვილის ქუჩებს და მტკვარს უერთდებოდა, ხოლო მეორე მხრივ თანამედროვე აბანოთუბნიდან ჩამოდიოდა მტკვრამდე და ხიდით უკავშირდებოდა ისანს, რომელიც აგრეთვე ციხესიმაგრეს წარმოადგენდა. ისანი მოიცავდა ჩუღურეთს, რიტესა და ელიას მთას შორის ტერიტორიას. ისნის გარეუბანს წარმოადგენდა ეგრეთ წოდებული საგოდებელი, ანუ თანამედროვე ავლაბარი, რომელიც აგრეთვე გალავნით იყო შემოზღუდული. თბილისის უძველესი უბანი იყო გოგირდის აბანოთა რაიონი. თავდაპირველად სწორედ მას ეწოდებოდა თბილისი და ის გრძელდებოდა ორთაჭალამდე. ორთაჭალა, ანუ შუაჭალა, იყო კუნძული და იქ სადაც დღეს 300 არაგველის ობელისკია, უწინ მტკვარი კლდის ძირას გადიოდა. თაბორის მთაზეც იდგა ციხესიმაგრე, რომელიც დამატებით ფარტიფიკაციას წარმოადგენდა. თბილისის დაცვის განუყოფელი ნაწილი იყო რუსთავი და კოჯრის ციხე. რუსთავი მტკვრის მარცხენა სანაპიროდან ავლაბარისნამდე მოსასვლელ გზას იცავდა, ხოლო კოჯრის ციხე ნარიყალასკენ მომავალ გზას აკონტროლებდა. რაც შეეხება მტკვრის მარჯვენა სანაპიროს, სოღალუღის ტერიტორიას, ის კლდეებით იყო დაცული და ამ მიმართულებით თბილისი არც არასოდეს დაცემულა. 15 საუკუნის მანძილზე მტრის არაერთი შემოსევა უნახავთ თბილისის კედლებს, მაგრამ რომ არა შინაგაცემა, თბილისის აღება შეუძლებელი იყო. 627 წელს თბილისს თავს დაესხა ბიზანტიის იმპერატორი ჰერაკლე კეისარი და ხაზართა ხაკანი ჯიბღუ. ჰერაკლეს მანამდე დაპყრობილი ჰქონდა სირია, კაბადოკია, სამხრეთ-დასავლეთ საქართველო, ხოლო ხაზართა ხაკანს დარუბანდი, თანამედროვე აზერბაიჯანი და კახეთი. ჯაბღუ ხაკანი ჩრდილო-აღმოსავლეთიდან, ხოლო ჰერაკლე კეისარი კი სამხრეთ-დასავლეთიდან მოადგნენ თბილისს. ქალაქი სრულ ალყაში იმყოფებოდა თითქმის 6 თვე, მაგრამ მისი აღება შეუძლებელი აღმოჩნდა. 627 წლის მიწურულს ჰერაკლემ და ჯიბღუმ ალყა მოხსნეს და სპარსეთისკენ გაეშურნენ. ჯარმა, რომელმაც თბილისი ვერ აიღო, მიწასთან გაასწორა სასანიდური ირანი. 628 წელს ხელახლა დაარტყეს ალყა ხაზარებმა თბილისს და ორი თვის თავზე შინაგაცემის წყალობით მოახერხეს ქალაქში შეღწევა. 725-28 წლებში თბილისი აიღო მურვანყრუმ და აქ საამირო დააარსა. მიზეზი ის იყო, რომ თბილისელებს პრაქტიკულად წინააღმდეგობა არ გაუწევიათ. მე-11 საუკუნეების თბილისის საამირომ სოფლიო მნიშვნელობის სავაჭრო ცენტრს წარმოადგენდა და ამ პერიოდში ის მხოლოდ ერთხელ დაეცა, 853 წელს, როდესაც არაბმა სარდალმა ბუღათურქმა ქართველთან დახმარებით ძლია თბილისის არაბამირას საჰაკს. 1022-1051 წლებში საქართველოს მეფემ ბაგრატ მეოთხემ რამდენჯერმე სცადა თბილისის დაუფლება, მაგრამ მიუხედავად ადგილობრივ მოქალაქეთა მხარდაჭერისა, ისნის ციხის აღება მაინც ვერ შეძლო. 1025-1122 წლებში თბილისი ქალაქი რესპუბლიკა იყო და მისი აღება თვით დავით აღმაშენებელმა მხოლოდ თავისი მეფობის 33 წელს, 1122 წელს შეძლო. მე-12-მე-20 საუკუნეებში საქართველოს დედაქალაქი თბილისი რამდენჯერმე დაეცა და კვლავაც მხოლოდ და მხოლოდ შინაგაცემათა წყალობით. ეს იყო 1226 წელს ჯალალედინის შემოსევისას, 1387 წელს თემურლენგის, 1444 წელს ჯაჰან შაჰის, 1614 წელს შაჰაბაზის, 1623 წელს ოსმალთა და 1795 წელს აღა-მაჰმად-ხანის შემოსევებისას.
1921 წლის 25 თებერვალსაც დაეცა თბილისი. როდესაც შულავერის კომიტეტის წევრ ქართველთა წინამძღოლობით თბილისში შემოვიდა რუსული არმია. მე-20 საუკუნეებში თბილისის აღება მხოლოდ ნარიყალას მიმართულებიდან ხდებოდა. ნარიყალას კარი გაუღეს ჯალალედინს, ნარიყალადან შემოიჭრა თემურლენგი. მხოლოდ მას შემდეგ გახდა იძულებული თბილისი დაეტოვებინა ერეკლეს, რაც უპატრონოდ დააგდეს მოღალატე ქართველებმა ნარიყალ. ჟორდანიას ბრძანებით ტაბახმელა კოჯრის ფრონტის მოხსნის შემდეგ ნარიყალას მიმართულებიდან დაეცა 1921 წელსაც თბილისი. არადა მე-19 საუკუნის 60-იან წლებამდე, სანამ ოქროყანის გზას გაჭრიდნენ რუსები, ნარიყალას გაულელად თბილისში შემოღწევა შეუძლებელი იყო. პარადოქსია, მაგრამ დღეს თაბორის, ავლაბრის და ისლის ციხეები აღარ არსებობს. დარჩა მხოლოდ ნარიყალა. უძველესი, თან უმთავრესი და თანაც უმტკიცესი ზღუდე თბილისისა. როგორც სამხილი და შეხსენება იმისა, რომ ციხის სიმტკიცეს, მისი კედლების სისქე კი არა, მის დამცველთა ზნეობა და სამშობლოს სიყვარული განაპირობებს.